კლები. ეტყობა ის იყო ბაღში აქ რო დადიოდით და გაიფალიცდა. ჩვენ კომპიუტერმა ექთება. მე მეზობლებს რაღაცას მოვიფიქრა, კარგი რატოა ეს? შეიძლება ჭიჭიგიაზე და ბიჭიგიაზე მოყვი ანეკდოტი უბრალოდ ასე დაიწყო. ჭიჭიგია და ბიჭიგია არიან მეზობლები. კი ბატონო, კი ბატონო, აქ ეს არის ჩადებული, ჩადებული. ხო, აი შეიძლება ეს თუმცა სამეზობლო თემას მაინც უნდა ემთხეოდეს, მაგრამ მოდი ასე მოკლედ დაიწყო, დაიწყო. ვერ გაგაკვირებთ, ძალიან ახალი ანეკდოტი არ არის, მაგრამ ანუ რაც გამახსენდა ახლა მეზობლებზე მოგვიგო. თავარია კარგად ყვები. მოკლედ ახლა დაქორწინებული ცოლქმარი არის და ქორწინების შემდეგ წამოვიდნენ ახალ სახლში, ჯერ უცხოვრებელი სახლია რა, სპეციალურად ამზადებდნენ ამ პირველი ღამისთვის. შეიძლება და ხო, ხო და შევიდნენ და როგორც ერთმანეთზე გადარეულები, მონატრებულები, მოკლედ მთელი ღამის განმავლობაში დაკავდნენ ა ეგრეთ წოდებული სექსით. შუალედებში ჭამდნენ ალბათ. ძალა არ ეყოფოდა სხვა და სექსი მოშიებამდე. მოკლედ ძალიან ესე დილას წამოდგა ჩუმად გამოძრა ეს ტიპი რა ქმარი საწოლიდან ჩაიცო რომ არ გააღვიძოს და სამსახურში მიდის, ჩამოირბინა კიბეები, გადის და ვიღაც მეზობელი აჩერებს. ყოფილი მეზობელი. აა შეხარ ჩემი ბატონი და შულო თქვენო გუში ხوار გადმოხვედითო ეს ხო ჩვენო ახალი მეზობლები ვართო ბაბუ. მე რე შულო ერთი წამი მოიწიო რა აქეთო რაღაც მიდაო რომ ხო და რა ხდებაო და ჩვენიო კორპუსიო ცოტა სხვა სტილით აშენებული არის, ძალიან თხელი კედლები აქვს. თელმა 9 სართულიანმა კორპუსმა გაიგო გუში რომ თქვენი ამბავიო ეს მთელი ამბებიო და რაღაცა იქნებ მოიფიქროთ რა უხერხულია რაღაცა. გესმის. ხო და რა მოიფიქრო ბაბუ რა გავაკეთო და სკოჩი აქ არის პირზე. ხო და ასე გადო, კაი კაცი ხა? ის რა გამოცდა? დაბრუნდა სამსახურიდან ეგრევე, გაიხადა არც საჭველი, არც ასველი, ბღაძრო, სკოჩი მიაჭრა, გადააკრა პირზე და მიარტვა. წავიდა ბრაგაბრუკი. დაასრულეს თუ არა პროცესი? მიტომაბუ! იძახის ეს რა ეს ტიპი? ხა შვილო იქიდა საღაცი. იქ ძედი რამე? არა შვილო არაფერი არ მიგძნია. აბა წავიდა მეორე, დაასრულა მეორე, მიდომავ უგაძახეს. ხო შვილო, გაიგე რამე? არა შვილო არაფერი არ გამიგ. ასე ერთი კვირა, იგზენი რამე, გაიგე რამე? იგზენი არა, არა, არა. ერთი კვირის თავზე ხვდება ის მეზობელი რა, ისე ბაბას სამსახურში მიმავა. ხო, ხო. მოდი აქ. მევიდა. თუ ჩემი ძმა ხარ, სკოჩი აზრე შენცოლს პირზეო რა. რატო და რა რატო მაგის და დავაწილე მთელი ღამე და რაღაც ზევს მაყურებ 13 მეზობლოს გონია მე თუ Ha ha ha!